შეძლებს თუ არა ქალი დამოუკიდებლად მეუღლის ან პარტნიორის გარეშე შვილის გაჩენას ხელოვნური განაყოფიერებით. Ეს კითხვა იუსტიციის მინისტრის წულუკიანის 2020 წლის 25 აგვისტოს ბუნდოვანმა ბრძანებამ გააჩინა. Ამ ცვლილებით ექსტრაკორპორაციული, ანუ ინვიტრო და ასევე სუროგაციის გზით შვილის ყოლას შეძლებს ქალისა და კაცის წყვილი, რომელიც ქორწინებაშია და ამ ქორწინებიდან მინიმუმ ერთი წელია გასული. Თანაცხოვრება წყვილმა ნოტარიუსის წინაშე სხვადასხვა დოკუმენტებით უნდა დაადასტუროს, მათ შორის ერთ-ერთი რელიგიური საბუთია. Ის რეგულაცია, რაც ამ ეტაპზე შემოდის, სინამდვილეში არის დისკრიმინაციული მარტოხელა მშობლების მიმართ. ბრძანებას მალევე მოჰყვა უფლებადამცველების კრიტიკა. ისინი არ უარყოფენ, რომ სუროგაციის სფერო დანაშაულის რისკებს შეიცავს და დარეგულირებას საჭიროებს, თუმცა თანხმდებიან, რომ ეს ჩანაწერი დისკრიმინაციულია და დამატებით პრობლემებს აჩენს. მარტოხელა მშობელს ეკრძალება სუროგაციის სარგებლობა, პირობითად ქალი, რომელსაც თავად არ უჩნდება შვილი, ვერ ისარგებლებს ამ შემთხვევით, რომ თავისი ბიოლოგიური შვილი ყავდეს და მოგეხსენებათ, რომ ეს არის უშვილობის ერთ-ერთი ეფექტური გადაჭრის საშუალება და თუ სურს ქალბატონ წულუკიანს სუროგაციასთან დაკავშირებული თემების რეგულირება, მაშინ ეს უნდა მოხდეს საჯარო დისკუსიების და ექსპერტების ჩართულობით. საერთაშორისო დონეზე აღიარებულია სტრასბურგის სასამართლომაც არაერთხელ პრეცედენტი შეიქმნა, მოკლედ იმის გამო, რომ მარტოხელა ქალებსაც ქონოდათ უფლება, რომ ყოლოდათ შვილები სუროგაციის გზით, და წულუკიანს ეს განცხადება პირდაპირ არის აი ამ თემით მანიპულირება და ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლის ნორმებს. იურისტების შეფასებით ბრძანება ბუნდოვანია და ინტერპრეტაციების საშუალებას იძლევა. განმარტავენ, რომ ტერმინი ექსტრაკორპორაცია ფართო მნიშვნელობისაა და ხელოვნური განაყოფიერების ყველა ფორმას მოიცავს. იურისტების ნაწილისთვის ცვლილება პირადი ცხოვრების უფლებას არღვევს და არაა გამორიცხული საკონსტიტუციო სასამართლოშიც გაასაჩივრონ. ამ დრომდე ისედაც ეს ხელოვნური განაყოფიერება და სუროგაცია იყო წყვილების უფლება, ეს არ იყო ინდივიდუალური ადამიანის ქალის ინდივიდუალური უფლება. როგორც ერთი რეგულაცია, ისევე მეორე რეგულაცია ეწინააღმდეგება ადამიანის პირადი ცხოვრების უფლებას. საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებულია პიროვნული განვითარების უფლება, მათ შორის გულისხმობს ოჯახის დაგეგმვის შესაძლებლობას. იმ შემთხვევაში თუ დავადგენ, რომ პირველი არის კონსტიტუციასთან, მოდის კონსტიტუციის მეთ პირველ მუხთან წინააღმდეგობაში და ჩარევის მიზანი არ იქნება მაინდამაინც ლეგიტიმურ ფარგლებში, მაშინ მოვამზადებთ არჩევნს, რომელთაც მიმართავთ კონსტიტუციას და სასამართლოს. ბუნდოვანი ბრძანება, რომელიც სამოქალაქო აქტების რეგულირების კანონში ცვლილებას გულისხმობს, იუსტიციის მინისტრმა განმარტა. მან თქვა, რომ ცვლილება მხოლოდ სუროგაციის სერვისს ეხება და მარტოხელა მშობლები ხელოვნური განაყოფიერების სხვა ფორმების სარგებლობას ძველებურად შეძლებენ. ცვლილების მიზანი კი სუროგაციის გზით გაჩენილი ბავშვების ტრაფიკინგისგან დაცვაა. ამის მიუხედავად სამინისტროში აცხადებენ, რომ მსგავსი დანაშაულებების სტატისტიკა მათთან არ ინახება. ჩვენ უნდა აღკვეთოთ ჩვილით ვაჭრობის ტრანსნაციონალური დანაშაული და პრევენცია მოახდინოთ, რომ საქართველოდან სუროგაციის გზით დაბადებული ბავშვი არ გახდეს სექსუალური ექსპლუატაციის, წამების, არაადამიანური მოპყრობის საგანი და ავიცილოთ თავიდან ფიქტიური წყვილები, ვინც დანაშაულის მიზნებისთვის ქმნის სუროგაციის გზით საქართველოში ბავშვს და გაყავს საქართველოს გარეთ. პროფესიული ტერმინების არევაში ადანაშაულებენ ბრძანების ავტორს რეპროდუქციისა და ემბრიოლოგიის ასოციაციაში. მათ განცხადებაში ნათქვამია, რომ ცვლილება დარგის ექსპერტების ჩარევის გარეშე მომზადდა. ასოციაციის წევრები მთავრობაში შეხვედრასაც მოითხოვენ. ასოციაციის მმართველი საბჭო აქტიურ რეჟიმში ცდილობს შესაბამის სამთავრობო სტრუქტურებთან მჭიდრო კომუნიკაციით ბრძანების სწორი რედაქციით ინტერპრეტაციას და საჭიროების მიხედვით ცვლილებებსაც, რათა მოსახლეობას დროულად მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია და ავირიდოთ უარყოფითი უკუკავშირი. ჩვენი მიზანია დაჩქარებულ რეჟიმში სამთავრობო სტრუქტურებთან შეხვედრის ორგანიზება, რათა კონსტრუქციული დისკუსიის რეჟიმში ერთად დავარეგულიროთ რეპროდუქციურ სფეროსთან დაკავშირებული საკითხები. თუ ქალი არის ზემო ასაკობრივ ჯგუფში 38 წელს ზემოთ, კვერცხუჯრედების ხარისხი და რაოდენობა მნიშვნელოვნად მცირდება ყოველი წლის გასვლის შემდეგ. შესაბამისად, ერთი წელი ლოდინის ამ შემთხვევაში თლად შეიძლება სამედიცინო თვალსაზრისით კომფორტულად არ წაადგეს წყვილს
შედეგზე ორიენტირებისათვის. ეს არის უბრალოდ იმიტაცია, წინასაარჩევნო პოპულიზმი, არანაირი საქმიანი შინაარსი სამწუხაროდ ამის უკან არდევს, რაც ტიპიური შეიქმნა ამ ხელისუფლებისთვის ბოლო პერიოდში. ბრძანება 15 სექტემბრიდან შევაძალაში. იქამდე კი არასამთავრობო ორგანიზაციები საკონსტიტუციო სარჩელის მომზადებაზე მსჯელობენ. წინასაარჩევნო პოპულიზმად შეფასებული ბუნდოვანი ცვლილება ამ დრომდე ინტერპრეტაციის საშუალებას ტოვებს. სუროგაციის წესში ცვლილებას გამოეხმაურა სუროგაციის ცენტრ ნიუ ლაიფის დირექტორი მარიამ კუკუნაშვილი. ის ამბობს, რომ ფიქტიურ წყვილ საქართველოდან სუროგაციის გზით შვილი არასდროს გაუჩენია და თია წულუკიანი მისი აზრით პოპულისტობს და თლიანად დარგს ებრძვის. საქართველოში არასოდეს არ მომხდარა ის ფაქტი, რომ ფიქტიურ წყვილებს ესარგებლად სუროგაციით და ინვიტრო განაყოფიერებით. საქართველოში არასოდეს არ მომხდარა არც ერთი მსგავსი კრიმინალური ფაქტი. უბრალოდ ეს ქალი არის ჩვეულებრივი პოპულისტი და არ ვიცი რას ემსახურება მისი ეს და კიდევ ის რომ 2021 წლამდე მისი ერთითვის წინანდელი ბრძანების თანახმად ინვიტრო განაყოფიერების კლინიკებს აგვიკრძალა უცხოელი პაციენტების მიღება. ქალი არის დარგის მტერი, სფეროს მტერი, ექიმების მტერი, პაციენტების მტერი და რაზეა საერთოდ საუბარი. საშიში და მავნებელი ცვლილება ასე აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები თია წულუკიანის ბუნდოვან ბრძანებას. ამბობენ, რომ სუროგაციის სფერო შესაძლოა იდგეს სწორედ დანაშაულის რისკის წინაშე, მაგრამ ამ ფორმით ცვლილება პრობლემებს ვერ მოაგვარებს. ქართულმა ოცნებამ და წულუკიანმა გადაწყვიტეს, რომ ჩაერიონ ადამიანების ყველაზე უფრო პირად საქმეში, ის რაც საერთოდ არ არის მათი გადასაწყვეტი, საერთოდ არ არის მათი საქმე, ეს არის პირდაპირ ოჯახის საკითხებში ჩარევა, წყვილების საკითხებში ჩარევა, ეს არის აბსურდული ინიციატივა. თუ წულუკიანს აქვს პრეტენზია, რომ მან უნდა იფიქროს ყველა წყვილის ნაცვლად, ყველა ოჯახის ნაცვლად, როდის სურთ მათ შვილების, ბავშვების ყოლა, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ეს არის ამ მავნებელი და ბოროტი ქალის ძალიან ცუდი განზრახვა. არ ვიცი, შემდეგი ნაბიჯი წულუკიანის რა იქნება, რომ საძინებლებში შეუარდეს ცოლქმარს და მან დაუგეგმოს ოჯახს ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, როგორიც არის შვილის დაგეგმა, ორსულობის დაგეგმა, ეს არის წარმოუდგენელი სისასტიკე და სიბნელე. ძალიან გავს განცხადებას, რომელიც გააკეთა პატრიარქმა არცე დიდი ხნის წინ, რომელიც ეხებოდა ინვიტრო განაყოფიერებით ბავშვებს, რომლებიც თურმე ღმერთს არ უყვარს. ხალბატონ წულუკიანი არ გვევს ყველა იმ ქალის უფლებას, რომელსაც სურს, რომ ყავდეს შვილი და არ უნდა რომ იყოს მაგალითად ქორწინებაში. იუსტიციის მინისტრის სადავო ბრძანება მიმდინარე წლის 15 სექტემბრიდან შევაძალაში.